მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ვყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები, ასეთი საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები. ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ ტაროს არხი და არ გამოგჩებათ აი ასეთი ვიდეოები. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ საუბრის თემას. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა იქნება ასეთი. ფიქრი და სურვილი, რომელიც მოსვენებას გიგარგავთ. რომელიც მოსვენებას არ გაძლევთ თუნდაც აი ესე. აქ დავსვავ რამდენიმე შეკითხვას და ეს შეკითხვები იქნება ასეთი. თქვენ ამ სურვილთან მიმართებაში როგორ ხედავთ ტარო? მეორე შეკითხვა. რამდენად აუცილებელია თქვენთვის ამ სურვილის ასრულება, განხორციელება? მესამე. ამ სურვილის, იგივე ჩანაფიქრის მნიშვნელობა თქვენთან მიმართებაში, თქვენთვის. ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სურვილი თქვენთვის? მეოთხე. რა მოაქვს თქვენთვის ამ ფიქრებს? და მეხუთე. რას მოგიტანთ ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი ოცნება თუ აი ეს სურვილი ასრულების შემთხვევაში? რას მოგიტანთ? თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო და შესაბამისად თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტაროს დასტა. თემა უკვე ნაცნობია, რაზედაც ვისაუბრებთ. ესე იგი, სურვილი, რომელიც მოსვენებას არ გაძლევთ. ფიქრები, სურვილი. ზოგადად ჩვენი ფიქრები, ჩვენი სურვილები, ეს არის ენერგია. და დაკავშირებულია ეს ჩვენი ძალიან ისეთი ძლიერი სურვილი და ძლიერი ფიქრები რაღაცის მიმართ დაკავშირებულია ენერგიის კარგვასთან. ისე სხვანაირად არ არის, არ გამოდის. ამიტომ გრძნობს ხოლმე ადამიანი ფიზიკურ გამოფიტვას, დაღლილობას, სტრესს, სისუსტეს, უღონობას. იმიტომ რომ ეს ფიქრები, ამ ფიქრების ინტენსივობა იწვევს ენერგიებისგან ენერგიების გამოსვლას, ენერგიების დანაკარგთან გვაქვს საქმე. მაგ დროს, როცა ბევრს ფიქრობთ, აი ძალიან ძალიან წვრილი ფიქრები როცა გვაქვს. ასეთ ფიქრებთან დაკავშირებულია კიდევ უძილობა, შფოთვები. თქვენ წარმოიდგინეთ შიშებიც, რაღაც ისეთი სტრესული აგვიატებები. ასე რომ გადაჭარბებული სამყაროს არაფერი არ უყვარს. სურვილი, რომელიც მოსვენებას არ გაძლევთ. პირველი შეკითხვა. თქვენ ამ სურვილთან მიმართებაში როგორ ხედავთ ტარო? პირველი. მეორე. რამდენად აუცილებელია თქვენთვის ამ სურვილის ასრულება, განხორციელება? აი ამ მეორე საკეთ დავდეთ. ეს აქეთ იყოს. მესამე შეკითხვა. ამ სურვილის, ანუ იგივე ჩანაფიქრის მნიშვნელობა თქვენთან მიმართებაში. მესამე. მეოთხე. რა მოაქვს თქვენთვის ამ ფიქრებს, ამ სურვილებს? შეიძლება ერთი სურვილი ქონდეს ადამიანს, მაგრამ ზოგადად ვსაუბრობ მე აი ამ ფიქრებზე, რომელიც ენერგიას გართმევთ, რომელიც ძილს გიფრთხობთ, არ გძინავთ კარგად, გაგდებთ სტრესში და ასე შემდეგ. და მეხუთე, რას მოგიტანთ თქვენი ოცნება ასრულების შემთხვევაში? ჩვენი სამთელი ქრება.
დავანთოთ. Ჩაქრე. არ ჩაქრა რა გაიო. ესე იგი, ნახეთ, აი ასე გამოიყურება ჩვენი ეს ხუთი შეკითხვა. ასეთი განლაგება. დავიწყოთ. ესე იგი, პირველი შეკითხვა. თქვენ ამ სურვილთან მიმართებაში როგორ ხედავთ ტარო? თქვენ და ეს სურვილი. როგორ ხედავთ თქვენ ტარო აი ამ სურვილთან მიმართებაში? შეიძლება ითქვას, რომ აი ეს თქვენი სურვილი თქვენს ენერგიებს, თქვენს შესაძლებლობებს ბევრად აღემატება. სურვილი არის დიდი და თქვენ ანუ თქვენი სურვილი თქვენ ვერ ითვალისწინებთ, უბრალოდ თქვენ გავიწყდებათ ის თქვენი შესაძლებლობები და ეს სურვილი, აი როგორია, ნახეთ, ნახეთ. დიდ ენერგიებთან არის. ეს გავს რაღაცა დიდ ამოფრქვევას. ამოფრქვევას გულით გინდათ რაღაც. ძალიან დიდი გულით გინდათ. ეს არის გარღვევა, ნახეთ, როგორი არკანია წერია კიდევაც, გარღვევა. ენერგეტიკული აფეთქება. თქვენ გინდათ აი ეს სურვილი ეს ასრულდეს. დიდი ძალის ხმევით აგზავნით და აგზავნით ამ ენერგიებს. აგზავნით და აგზავნით აი იმ როიტყვენ აი იმ მიზნისკენ, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, რაც თქვენ გაქვთ აი ესე ოცნებად გამხდარი. და ეს იწევს, აი წარმოიდგინეთ ახლა აი ამ ხელა ენერგიებს რომ გზავნით. ფიქრი არის ენერგია, კიდევ შეგახსენოთ, ფიქრი არის ენერგია და გზავნით და გზავნით რაღაც ერთი მიმართულებით ან სხვადასხვა მიმართულებებით აი ამ ენერგიებს, ამ ფიქრებს. რა დაგრჩებათ თქვენ? ეს ხო გამოიწვევს თქვენს გამოფიტვას? ხომ გამოიწვევს მენტალურად, ბიოველის გამოფიტვას გამოიწვევს. ამიტომ გაუფრთხილდით ჩემო კარგო, თქვენს უნივერსალურ ენერგიებს, იმ მადლს რის გარეშეც ჩვენ ერთი წამიც ვერ შევძლებდით, ვერც ლაპარაკს, ვერც სუნთქვას, ვერც არსებობას. ესე იგი, მეორე შეკითხვა. რამდენად აუცილებელია თქვენთვის ამ სურვილის ასრულება, განხორციელება? მეორე არის აქ. რამდენად აუცილებელია? აი ჩემო კარგებო, ნახეთ, აი აქ არის ესეთი არკანი, ეს ნიშნავს გაშვება. არამც თუ აუცილებელი, თქვენ უნდა განთავისუფლდეთ, უნდა გაინთავისუფლოთ თავი და გაუშვათ თქვენგან ეს ფიქრები და გაატანოთ წყალს. აუცილებელი იმისათვის, რომ თქვენ იქნოთ შვება, სულიერი შვება, არა მარტო სულიერ დონეზე, ფიზიკურ დონეზედაც. წინააღმდეგ შემთხვევაში, მოდით აი აქვე დავსვათ ესეთი შეკითხვა. ესე იგი, მეორე შეკითხვა იყო ასეთი, ხო? რამდენად აუცილებელია თქვენთვის ამ სურვილის ასრულება, განხორციელება? არ არის აუცილებელი და პირიქით გიჩვენებთ, რომ უნდა გაუშვათ თქვენგან ეს სურვილი. და მოდით აბა ვნახოთ, რას გამოიწვევს დაუშვათ აი თქვენი დაჟინებული ფიქრი აი ამ სურვილზე. აბა ნახოთ, რას გამოიწვევს. მოდით აი თქვენს თვალწინ ამოვიღებ. თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანს, რომ რამე არ ეჭოთ. რას გამოიწვევს ეს გაშვება თქვენგან აი ეს ამ სურვილი. უბრალოდ აი თქვენი დაჟინებული რაღაც აი ესეთი მისწრაფება ამ სურვილის ასრულებისკენ. რას გამოიწვევს? გამოიწვევს აი ამას რაღაცა ესეთი დროებითი გამონათება, ყვავილი. ეს არის ძალიან ისეთი ხანმოკლე მოქმედების თუ რა ქვია, აი ხომ არის მრავალწლიანი ყვავილები და ერთწლიანი ყვავილები, ხო? აი ეს არის რაღაც ერთწლიანი ყვავილი, რომელიც იყვავილებს და
ნუ რაღაც აყვავდება, გაიფოთლება, გალამაზდება, გასხივოსნდება და მორჩა. ისევ ჩამოჭკნება და შეიძლება მოკვდეს კიდევაც, მაგრამ აი ის საძიგო, ის ძირში რაც არის მისი ფესვი თუ მისი თესლი თუ რაც არის, ის იქნება ისევ, გესმით? მაგრამ ის ალბათ კიდევ აყვავდება, მაგრამ აი როდის აყვავდება, ეს უკვე არ ვიცით, ხო? Ну, რაღაცა ესეთი ინფორმაცია მოგვცა ჩვენ ამასთან დაკავშირებით. ესე იგი, შეკითხვა იყო ასეთი. მეორესთან დაკავშირებით, რამდენად აუცილებელია თქვენთვის ამ სურვილის ასრულება, განხორციელება, ამოვიდა ესეთი მნიშვნელობა, რომ თქვენ ეს უნდა გაუშვათ, ეს თქვენი ოცნება თქვენგან და თქვენი ფიქრები თქვენგან უნდა გაუშვათ. და თუ არ გაუშვებთ, სადამდე მიგიყვანთ ეს? სადამდე მიგიყვანთ? მიგიყვანთ, ეს არის დროებითი რაღაცა, დროებითი და დროებითი ბედნიერება, დროებითი აყვავება, დროებითი ფიქრები, შეგიძლიათ აი ესე მივიღოთ ეს ინფორმაცია. ყოველ შემთხვევაში არ არის გრძელვადიანი, მაგის თქმა მინდა. გრძელვადიანი ეს არ არის, ეს თქვენი ფიქრები. ფიქრები კი არა და ოცნება, ოცნება. ამ სურვილის ჩანაფიქრის მნიშვნელობა თქვენთან მიმართებაში. მოდით აბა ვნახოთ, ესე იგი ეს არის მესამე. ამ სურვილის ჩანაფიქრის მნიშვნელობა თქვენთვის, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩანაფიქრი თქვენთვის. ეს ჩანაფიქრი თქვენთვის, ნახეთ როგორი ინფორმაცია ამოვიდა. კომპრომისი. კომპრომისი, ნუ ეს კომპრომისი, ეს არის მიტევებაც, როიტყვიან რაღაც დათბენა, მოთმინება, რაღაც ჩაყლაფვა, ასე ვთქვათ, რაღაც წენის დავიწყება, ნეკინექსაო როიტყვიან, ნახეთ როგორ დგანან, შერიგების არგანი და ეს როგორი შეკითხვა იყო ამ სურვილის ჩანაფიქრის მნიშვნელობა თქვენთან მიმართებაში. ეცით რა არის, აქ ჭარბობს სიყვარულის გრძნობა. კენი მხრიდან დიდია სიყვარულის გრძნობა და მთლიანად აი ამ მწვანე ფერი, ეს არის მეხუთე ენერგეტიკული არხის ფერი, ანახატა, ეზოთერიკაში არის ასეთი მეხუთე ენერგეტიკული არხი, გულის არხი, ეგრეთ წოდებული გულის არხი, რომელიც არის მწვანე ფერის. აქ ჭარბობს ამ არკანზე მწვანე ფერი. თუმცა არის რაღაცა კიდევ ფორთოხლის ფერიც, მაგრამ მე საუბარი მაქვს უფრო აი ზევით რაც ჩანს. რასაც მოყავხართ თქვენ მოძრაობაში, ეს არის მწვანე ფერი, ეს არის სიყვარულის ფერი, გულის ენერგეტიკა. და თქვენ რაღაცნაირად კარნახობთ თქვენი გონება, თქვენი სული, რომ წახვიდეთ რაღაცა კომპრომისზე, დათბენაზე, მიტევებაზე, შერიგებაზე, შერიგების ნაბიჯი გადადგათ. და იცით რა არის, ეს თქვენთვის მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ნამდვილად. და ნახოთ მეოთხე, აბა, მეოთხე სად არის? მეოთხე, აი აქ არის მეოთხე. რა მოაქვს თქვენთვის ამ ფიქრებს? რა მოაქვს თქვენთვის ამ ფიქრებს? აი ნახეთ, რა მოაქვს თქვენთვის ამ ფიქრებს? ეს არის ენერგიების გაფანტვა, ენერგიების დახარჯვა. და იცით რა, თქვენ ვერც კი გრძნობთ, ვერც კი გრძნობთ, რამხელა ენერგიებს გზავნით თქვენ აი ამ სხვადასხვა მიმართულებით, ამ თქვენს რაღაცა ჩანაფიქრებზე თუ ჩანაფიქრის მიმართულებით. იცით როგორი რაღაცა, ეს კარგი ენერგიებია, კარგი, ნათელი ენერგიებია. და სამყაროში არაფერი არ იკარგება, როიტყვიან, რასაც გავცემთ, ის გვიბრუნდება ბუმერანგის პრინციპით. თქვენ გასცემთ კარგ ენერგიებს და იმედია, რომ შესაბამის დროს ეს ენერგიები თქვენ დაგიბრუნდებათ, ისეთ დროს, როცა თქვენ ამას არ ელოდებით. და ბოლოს შეკითხვა, რას მოგიტანთ თქვენი ოცნება ასრულების შემთხვევაში? ნახოთ აბა, რას მოგიტანთ თქვენი ოცნება ასრულების შემთხვევაში? აქ ამოვიდა არკანი არაფერი. აი მე მინდა წაგიკითხოთ თქვენ თვითონ აი ამ დასტის ინსტრუქციაში, ოშო ძენდაროს განმარტების წიგნში, აი ამ არკანის, ნახეთ, არაფერი ძერია, ნახეთ, არაფერი. ესე იგი, შეკითხვა იყო ასეთი: რას მოგიტანთ ეს თქვენი ოცნება ასრულების შემთხვევაში? მომნახავ ეხლავე და წაგიკითხავ, ნახეთ, აი მომნახე.
არაფერში ყოფნა შეიძლება მიმართულების ამრევი და საშიშიც კი იყოს თქვენთვის. ვერაფერს ჩაეჭიდებით, მიმართულების აღქმა დაკარგულია. არანაირი მინიშნება არა არჩევანსა ან შესაძლებლობებზე. მაგრამ ზუსტად ესაა ის სუფთა პოტენციალის მდგომარეობა, რომელიც არსებობდა მანამ, სანამ სამყარო შეიქმნებოდა. ერთადერთი რისი გაკეთებაც ახლა შეგიძლიათ ამ არაფერში მოდუნებაა. ჩაიძირეთ სიტყვებს შორის ამ სიჩუმეში. დააკვირდით სიცარიელეს ჩასუნთქვასა და ამოსუნთქვას შორის. დააფასეთ ყოველი განცდილი ცარიელი მომენტი, სადაცაა რაღაც საკრალული დაიბადება. ხო, აი ესეთი განმარტება ჰქონდა აი ამ არკანს. და შემდეგ გრძელდება. ბუდამ ერთ-ერთი ყველაზე შესაფერისი სიტყვა შეარჩია. მისი ინგლისური ექვივალენტი არის nothingness, არაფერი. არა ასეთი ლამაზი სიტყვა. ამის გამო მე მინდა იგი ცოტათი შევცვალო ასე. nothingness, არაფერი, რადგან არაფერი არ არის უბრალოდ არაფერი. იგი ყველაფერია. იგი ყველა შესაძლებლობით ვიბრირებს. იგი პოტენციალია. აბსოლუტური პოტენციალი. მას ჯერჯერობით ხორცი არ შეუსხამს, მაგრამ თავის თავში ყველაფერს მოიცავს. თავიდან იყო ბუნება, საბოლოოდაც ბუნება რჩება. რატომ ქმნით შუალედში ამდენარეულობას? რა გაშფოთებთ? რა გაღელვებთ? რატომ ხდებით ასეთი ამბიციურები? რატომ იცრუებთ იმედებს? არაფერი არაფერია მთელი მოგზაურობის განმავლობაში. აი ესეთი განმარტება აქვს ოშო ძენტაროს ციგნში ამ არკანს. მე მაგალითად ჩემი ინტუიციით და ჩემი შეხედულებით ამ არკანს, აი ამ ინსტრუქციის დაყრდნობით, რა თქმა უნდა, აი ასე გავმარტავდი. ამ სიტუაციიდან გამომდინარე, არაფერი გვაძლევს ჩვენ ასეთ მნიშვნელობას. ეს არის მეხუთე არკანი, მთავარი არკანი. და თქვენ უბრალოდ, აი უბრალოდ ამოვიღეს მეორე არკანი, რომ წამიშველოს რა მიმართულებით ვიმსჯელო ამ არაფერთან დამოკიდებულებაში. თქვენი ბუნება ამოვიდა, თქვენი ხასიათი ამოვიდა აქ ამ მიმართულებით, თქვენი ჰარმონიული, თქვენი სამყაროსთან ახლოს მდგომი ხასიათი, თქვენი ადამიანური ემოციები გესმით, ძალიან ჰუმანური, ძალიან ჰუმანური, რამდენადაც აქ ჭარბობს, ნახეთ, მწვანე ფერი, მწვანე ფერი და აგრეთვე მენტალური ფერი, ცისფერი, მენტალური ფერი და შერწყმა ფერების, ყვითელი და წითელი ფერების. აქ არის პირველი ენერგეტიკული არხის ფერი, მულათხარას ფერი და მეორე, უბრალოდ მესამე ენერგეტიკული არხის ფერები. აქ არის თვითდისციპლინა, თვითკონტროლი, ურთიერთობა, ფიქრები, სადაც დომინირებს, სადაც ძირითადად წამყვანია თვითდისციპლინა, თვითკონტროლი. რაღაც აი თქვენი ფიქრები, თქვენი ეს მიზნები, გესმით, აი თვითკონტროლის ზეგავლენის ქვეშ არის. თქვენთან აკონტროლებთ თქვენს აზრებს. ეს არის ძალიან დიდი, როგორც ბრძოლები, დიდი ბრძოლები მიდის თქვენში. თან გაქვთ დიდი სურვილი, თან გაქვთ დიდი მიზნები, მიზანი, ჩანაფიქრი და თან ამას ყველაფერს აკონტროლებთ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩანაფიქრი თქვენთვის? ბოლოსაბოლოს აბა შევეკითხოთ. რამდენად მნიშვნელოვანია? აქ ამოვიდა ესეთი არკანი მომენტიდან მომენტამდე. ეს არის ჩვეულებრივი თავგადასავალი, სასიამოვნო, სასურველი, ცხოვრებისეული და როიტყვენ, აი რაღაცა მომენტი, აი ამ ცხოვრების საინტერესო გზაზე რაღაცა მომენტი, რომელიც რაღაც აღმაფრენას გაძლევთ. თქვენ გენატრებათ აი ეს რაღაცა, თქვენი ოცნება, თქვენი ფიქრები, გსურთ, გსურთ რომ იყოს თქვენ ცხოვრებაში, ყოველ შემთხვევაში დიდი სურვილი გაქვთ რომ აი ასე იყოთ, აი ასე ფრენდეთ მომენტიდან მომენტამდე. მაგრამ აქვე არის ესეთი საშიშროება, აბა შეხედეთ, ნახეთ, არგანს დააკვირდით. ხო შეიცავს საშიშროებას, ხო? მომენტიდან მომენტამდე. თითქოს რაღაცა მფრინავი ხალიჩებია, ხო ესია? ეს ხალიჩები და ფრენს ცაში და თქვენ უნდა ერთი ნაბიჯი გიდგათ, მაგრამ მეორე ნაბიჯი უნდა გადადგათ
ქვევით, მაგრამ აი ეს ნაბიჯი თუ აქცდათ, ხო, შეიძლება ფატალურად დამთავრდეს. ამიტომ წინასწარ უნდა გათვალოთ ეს თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები და თქვენი დასახული მიზნები. თქვენი შემდეგი ნაბიჯი რა იქნება? თქვენი შემდეგი ნაბიჯი რა იქნება? რას მოგიტანთ? ეს თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის, არც ტარო არ იცის. უბრალოდ გაფრთხილებთ თქვენ ტარო, რომ თქვენ ხართ ილუზიებში, რომ თქვენი ფიქრები აღემატება თქვენს შესაძლებლობებს. მაინც და მაინც არ არის აუცილებელი, მინდა გითხრათ, რომ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, ეს თქვენი სურვილი, ეს თქვენი სურვილი აგისრულდეთ, არ აქვს დიდი მნიშვნელობა ამას თქვენთვის. უბრალოდ აი ნახეთ აქ ჩანს აი ესეთი ასეთი უბრალოდ ჰარმონიაში ყოფნა თქვენი უკვე აი ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით, ესე მინდა ვთქვა, რომ რაღაც თითქოს წუხელ მქონდა ერთ ადამიანთან საუბარი და თითქოს აი მისი ინფორმაცია გრძელდება აი ახლა, აი აქ. თითქოს ამ ინფორმაციას კითხულობს კიდევ აი ტარო. რაღაც აი ესეთი. ან შეიძლება მე ვარ იმ ზეგავლენის ქვეშ მოხვედრილი კიდევ, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა და მე ამას ვკითხულობ. მოკლედ და კონკრეტულად, რას მოგიტანთ თქვენი ოცნება ასრულების შემთხვევაში? სიფრთხილე უნდა გამოიჩინოთ ჩემო კარგო სიფრთხილე უნდა გამოიჩინოთ, იმიტომ რომ ეს პრინციპში თქვენ ცხოვრებაში არის არაფერიც და არის ყველაფერიც რაღაც გარკვეულ წილად. ეს თქვენ იცით ყველაზე მეტად კარგად, რას ნიშნავს ეს და თქვენი ყოფნა ამ ოცნებაში და ამ ფიქრებში და აი ამ ოცნების და ფიქრების ასრულების შემთხვევაში რა სიფრთხილეებთან და რა საშიშროებასთან გაქვთ თქვენ საქმე. Ну френд, როგორ გითხრათ, ილუზიებში ნუ იმყოფებით და დაფრინდით, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, დასერიოზულდით. კი ბატონო, კარგით. ეს არის არგანი საკუთარ სხეულზე გამარჯვების, საკუთარი სხეულის შეცნობის, სხეულის სურვილებზე გაბატონების. გესმით? ეს არის ცისარტყელას არკანი. ესე იგი, საკუთარი სხეულის სურვილებზე გაბატონების არკანი. გესმით? აი რაღაც აი სურვილებსო ძერწავს ადამიანი, ხო? აი ისე უნდა ჩაუღრმავდეთ თქვენს თავს და ისე უნდა შეეკითხოთ თქვენს თავს. გიღირთ კი აი ამ ოცნებაზე, ამ ხელა ფიქრი? გიღირთ კი ამ ოცნებაზე საუკეთესო დროს ხარჯვა? აი ეს ყველაფერი თქვენს თავს შეეკითხეთ და აუცილებლად მიიღებთ პასუხებს ამაზე. ტარო უკეთეს პასუხს ნამდვილად ვერ გაგცემთ. ეს უბრალოდ გაფრთხილება იყო თქვენთვის და დანარჩენი თქვენთვის მომინდვია. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია ახლა იმ 5000 ადამიანზე არ განხორციელდება და არ რეზონირდება რამდენ ადამიანსაც აქვს ჩემი არხი გამოწერილი. და აი რაღაც კონკრეტული ადამიანები ალბათ შეიცნობენ თავიანთ ცხოვრებას აი ამ ინფორმაციაში, მათზე რეზონირდება ეს ინფორმაცია და გამოიყენეთ ეს ძვირფას ინფორმაცია ჩემო კარგებო, გაფრთხილდით თქვენ ამ ოცნებებში, ამ ფიქრებში, ამ რაღაცა მიზნებთან დაკავშირებით, რა მიზანსაც ისახავთ. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას, თქვენს ფიქრებს, თქვენს პოტენციალს, ასე ვთქვათ, თქვენს ენერგიებს და უფრო სწორი მიმართულებით მიმართეთ ეს თქვენი ენერგიები, უფრო სწორი მიმართულებით. ხო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ოშოძენ მიერ. მე მინდა გაჩვენოთ აი ეს შვენიერი დასტა, ის ასე გამოიყურება. აი ეს კომპრომისი რო გამოჩნდა აქ, რომელიც თქვენთვის აუცილებელი ამ ეტაპზე, რომ დამშვიდდეთ. და აგრეთვე გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, რომელიც გაფრთხილებთ, რომ ეს არის უბრალოდ თამაში და ერთი თავგადასავალი ცხოვრებისეული, თავგადასავალი. თამაშიდან როცა გავდივართ დროზე, გამოვდივართ გამარჯვებული, ხო? ამიტომ ჩვენ არ უნდა გავეპაროთ აი ეს გამარჯვების წუთი. არ უნდა გაგვეპაროს.
აი დროულად უნდა ვიცოდეთ თამაშიდან გასვლა. მხოლოდ ამ შემთხვევაში ვიქნებით გამარჯვებული. წინააღმდეგ შემთხვევაში დამარცხება გარანტირებული გვექნება. ეს გახსოვდეთ. აი ესეთი იყო შოძენტაროს გაშკარება თქვენთვის და ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე, სურვილი, რომელიც მოსვენებას გიკარგავთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, ეს დალაიქება ეს მოწონების ღილაკზე. არის აუცილებელი თქვენთვის, როგორც აი ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. აუცილებელია ტაროსთვის, რომ მან უკეთესად იმუშაოს და ინფორმაცია უფრო ზუსტად მოგაწოდოთ თქვენ. აუცილებელი, რა თქმა უნდა, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და აუცილებელია ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადახედეთ ამ ინფორმაციას, იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერიც, დამირეკეთ და მიკავშირდით, ან მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხების საფუძველზე. მინდა დაგემშვიდობოთ და მადლობა გითხრათ, რომ მისმენდით, რომ და მიყურებდით, ხო? მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კიდევ ერთხელ გილოცავთ ძველ ახალ წელს. დღეს არის 14 იანვარი და წინ არის ჯერ კიდევ მთელი წელი. ბედნიერი ყოფილიყოს ეს წელი, ბედნიერების მომტანი, სურვილების ასრულების წელი ყოფილიყოს, წარმატების, ჯანმრთელობის და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.